მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლია სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებთ გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომზე, რა არის აღნიშნული დაავადება, როგორ უნდა ვიმკურნალოთ და რა პრევენციული გზები არსებობს ამისათვის. საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში კლინიკა ჯანმრთელობის სახლის ჯახის მიდა ექიმი ინფექციონისტი ანაიდალოკიანი მოგვცემს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონ ანაიდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქალბატონ ანაიდა, პირველ რიგში დავიწყოთ გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომზე. რა არის ეს სინდრომი და როგორ ვლინდება ჩვენს ორგანიზმში? Ну, титон сахелдан გამოდის გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, შედარებით ახალი ტერმინია, მაგრამ ყველა ვიცით. ადრე ხშირი იყო კოლიტები, სპასტიური კოლიტი, ნევროზული კოლიტი და ასე შემდეგ. ანუ ნაწლავთა დიდ დაავადება და დიდი ჯგუფში ამ სინდრომს უკავია ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. ეგ არის დღესდღეობით, აი ასე შეიძლება ვუთხრათ, თუ არ არის დადგენილი რომელიმე მორფოლოგიური სუბსტრატი და არის აი ამ დისკომფორტი ნაწლავების მხრივ, არის ტკივილი მუცლის არეში, არის ფაღარათი ამ პირიქით, ყაბზობა და მთელი რიგი სხვა სიმპტომები, უნდა ვიფიქროთ ფუნქციონალურ დარღვევაზე და ნაწლავთა გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომზე. კი ბატონო, რა იწვევს ამ დაავადებას, ანუ რა არის გამომწვევი მიზეზები? ბატონო, გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი ითვლება ბიოფსიქოსოციალურ დაავადებად დღესდღეობით. კონკრეტული, ასე ვთქვათ, ეთიოლოგია უცნობია. არის რაღაცა გარკვეული გენეტიკური ფაქტორი, ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკავია ნევროზულ ფონს, стресс, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია დღევანდელ ჩვენ ცხოვრებაში. ეს არის ინდუსტრიულად განვითარებული ქვეყნების დაავადება, შეიძლება ვუთხრათ. საკმაოდ ხშირია, პროცენტულად 15-დან 30%-მდე მოდის შედარებით ახალგაზრდა ასაკზე და საკმაოდ მნიშვნელოვანია სამსახურებრივი აი დღეების დაკარგვის მთელ დიდ დისკომფორტს ქსნის, პლუს ამას კარგავენ შრომის უნარიანობას. შრომის უნარიანობას, კი ბატონო. რა საინტერესოა, როგორ ვლინდება, რა სიმპტომებით ვლინდება? აი თქვენ ახსენეთ შრომის უნარიანობა, მოდუნება აგრეთვე, კიდევ აი რა სიმპტომებით ხასიათდება? გარდა ესე გარე სიმპტომებისა, კიდევ რაიმე ტკივილებით თუ გამოიხატება ან მსგავსი? ნაწლავთა გაღიზიანების სინდრომი შეიძლება მიმდინარეობდეს ყაბზობით ან ფაღარათით, ანუ მონაცვლეობით. კი ბატონო. თუ თვეების განმავლობაში, თქვათ, მინიმუმ 3 თვის განმავლობაში არის აი ეგეთი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, პარალელურად იქნება დისკომფორტი, რა თქმა უნდა, იქნება ტკივილი მუცლის არეში სხვადასხვა ლოკალიზაციის, იქნება დისპეფსიურ მოვლენები, მათ შორის გულისრევაც, მეტეორიზმიც. თუ ფაღარათია, რა თქმა უნდა, სითხის დაკარგვის ფონზე შეიძლება ინტოქსიკაციის სინდრომი განვითარდეს და კი ბატონო. თუ არის შესაძლებელი, რომ აი ამ სინდრომმა გამოიწვიოს ადამიანში რაიმე პათოლოგიური ან თუნდაც ქრონიკული დაავადება რომელიმე? აი საქმე იმაშია, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული განგაშის სიმპტომები. თუ თანხლება ერთი, ორი ან მეტი განგაშის სიმპტომი, ჩვენ ასე ცვალდებული ვართ, გამოკლება ჩავატაროთ, გამოვრიცხოთ რამე სერიოზული ორგანული დაავადება. ზედ რომელი ორგანოები შეიძლება იყოს სამიზნე ამ პროცესში? აქ არის საუბარი ნაწლავებზე, ნაწლავურ ინფექციებზე, აქედან გამომდინარე დაწყებული ელემენტარული, თქვათ, ფუნქციონალური ფაღარათით დამთავრებული სიმსივნური დაავადებები, ტუბერკულოზით, ანუ პროტოზოული დაავადებები და კრონის დაავადება, ანუ მთელი რიგი ქრონიკული დაავადებები უნდა გამოვრიცხოთ, რათა არ გაუშვათ ხელიდან, ასე ვთქვათ, რომელიმე მძიმე
კი ბატონო. და საინტერესოა რისკი ჯგუფები თქვენ ახსენეთ წეღან ზოგადად ასაკირა პროცენტული მაჩვენებელი და რა ასაკში არის უფრო კონკრეტულად გამოხატული გარდა ასაკობრივი ასე ვთქვათ ჯგუფებისა კიდევ რა ჯგუფის ადამიანს ვის შეიძლება ასე ვთქვათ შეხვდეს ეს და ქონდეს ეს დაავადება და რას უნდა მიექცეთ ამ ჯგუფში რა აქცენტი გავატკეთეთ რომ ეს არის სტრესთან დაკავშირებული ფსიქოემოციური ფონის ასე ვთქვათ მნიშვნელოვან როლზე. რა თქმა უნდა, ახლა ბავშვები ჯერჯერობით ასე ვთქვათ, თუმცა კრონის დაავადება მაგალითად შეიძლება ბავშვთა ასაკში დაიწყოს უფრო ახალგაზრდა ასაკში. ამ შემთხვევაში უფრო აქტიურ ასაკზე მოდის 50 წლამდე. კი ბატონო. ჩვენ ოდნავ მოგვიანებით კრონის დაავადებაზეც ვისაუბრებთ, რაც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და მით უმეტეს სეზონისთვისაც დამახასიათებელია, უკვე ზაფხულია, ასე ვთქვათ, დაცხა და არის ხოლმე, ამაზეც ვისაუბრებთ, თუმცა გარდა ასე ვთქვათ, საკვები მაინტერესებს, საკვები რამდენად დიდ როლს თამაშობს ამ დაავადებაში, განსაკუთრებით საკვებთან ერთად, რა თქმა უნდა, ალკოჰოლის ასმელი და ამ კუთხით რა რჩევებს მისცემდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? კრონის დაავადება აგრევე ესეც არის ნაწლავთა დაავადება, ოღონდ ქრონიკული მორეციდივე, ოღონდ განსხვავებით ნაწლავთა გაღიზიანების სინდრომისგან, მანდ არის უკვე მორფოლოგიური ცვლილებები საკმაოდ სერიოზული და გართულებები კრონის დაავადების შემთხვევაში, თუმცა კლინიკურად შეიძლება თითქმის იგივე იყოს რა მონაცვლეობითი ან ფაღარათიან ყაბზობა, მაგრამ იქ უფრო მნიშვნელოვანია წონის დაკლება, უფრო ხშირია მელენა, ანუ სისხლის გაყოლა და ლორწოს განაბალში, უფრო ხშირია ღამის ტკივილები, სიცხეები, არტრალგიები და მთელი რიგი, ნუ უფრო გამოხატულია ინტოქსიკაცია, იქაც აუტოიმუნური ფონი უფრო ძლიერია და აქედან გამომდინარე უფრო სხვანაირად მიმდინარეობს და უფრო ხანგრძლივი მკურნალობა ჭირდება. ოღონდ იქ უკვე მიდის, ასე ვთქვათ, ეთიოლოგიური მკურნალობა. გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის დროს ჩვენ ვატარებთ ჩვეულებრივად სიმპტომატიურ თერაპიას და ამ შემთხვევაში, რადგან ისევ კლავ სტრესზე საუბარი, ან ვთქვათ, ფსიქოემოციური ფონის შეცვლაზე, ჩართულია ფსიქონევროლოგი და ძალიან ხშირად ანტიდეპრესანტების ფონზე გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის შემთხვევაში არის საკმაოდ დადებითი შედეგი. კრონის დაავადების დროს კიდე ჩვენ ვალდებული ვართ და რაც შეიძლება ადრე დავიწყოთ მკურნალობა, სამწუხაროდ დიაგნოსტიკა ცოტა გვიან იწყება, უფრო ხშირ შემთხვევაში დაგვიანებულია, როცა უკვე მიდის საქმე ქირურგიულ ჩარევამდე, იქ გართულებები უფრო ხშირია, რადგან ვითარდება წყულები ნაწლავებში და აქედან ნაწლავის სინდრომზე ბევრად უფრო რთული დაავადება, კრონის დაავადება, ანუ რა რომ შევადაროთ, ასე ვთქვათ, კლინიკურად რომ შევადაროთ, დიახ. კი ბატონო. რომ შევადაროთ, დიახ. ნუ რა, იქ უფრო ხანგრძლივი მკურნალობა ჭირდება, უფრო გართულებები. ნაწლავური სინდრომის შემთხვევაში ჩვენ თუ მივახციეთ იმას, რომ პაციენტმა შეიცვალოს კვება, შეიცვალოს თუნდაც რეჟიმი, შეიცვალოს თუნდაც აი თავისი ფსიქოემოციური ფონი და ისევ გეუბნებით, რომ აქტიურად არის ჩარეული ამ შემთხვევაში ფსიქონევროლოგის კონსულტაცია საჭირო, ანტიდეპრესანტების დანიშნა ასე შემდეგ, შეიძლება მივიღოთ ნორმალური შედეგი და ოღონდ ეგ არის ორმხრივი კონტაქტი და ხანგრძლივი მუშაობის შედეგი. ზოგადად როგორი საკვები უნდა იყვნენ, აი მაგალითად გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის დროს რა საკვები უნდა მიიღონ? Ну პირველ რიგში თუ დიარეა, რა თქმა უნდა, დიარეის საწინააღმდეგო, რასაც ჩვეულებრივად ვურჩევთ ჩვენ, გამაღიზიანებელი საჭმელი, გამაღიზიანებელი სასმელი, მჟავე წვენები და ასე შემდეგ უნდა გამოვრიცხოთ და აგრევე რძე ამოვიღოთ ხმარებიდან. რძის პროდუქტები, ну, ყველის გარდა, თქვათ. კი ბატონო. სითხეების რაოდენობა, რა თქმა უნდა, ფაღარათის დროს უნდა იყოს სათანადო, რათა ავადრიდოთ თავიდან ექსიკოზი, ანუ განწყლოვანება, ასე ვთქვათ. აჰა, გასაგებია. ხო და ყაბზობის დროს კიდე პირიქით.
კი ბატონო. უნდა ჩართოთ, რა თქმა უნდა, სპაზმოლიტიკები, პროდაპრებიოტიკები და ასე შემდეგ. კი ბატონო, თქვენ ისაუბრეთ, ასე ვთქვათ, მკურნალობის გზებზე ამ დაავადების, როგორია მის დიაგნოსტირება, როგორ ხდება და როგორ დადგინდება, რომ ნამდვილად შესაძლებელია ეს იყოს გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი. აი თუ გამოვრიცხეთ ყველა მეთოდი, თუ ხანგრძლივია ეს ჩივილები, ასე ვთქვათ, და სამი თვიდან 12 თვემდე ჩვენ ჩავატარებთ სათანადო გამოკვლევას. კოლონოსკოპია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ენდოსკოპიური მეთოდები ძალიან კარგად არის, დღესდღეობით არ არის პრობლემა მაგის ჩატარება. კი ბატონო. სისხლის საერთო ანალიზი, რენგენოლოგიური კრება, რექტორამამოსკოპია ასე შემდეგ. ჩვეულებრივად თუ ისევ გეუბნებით არ გამოვიდა რამე მორფოლოგიური ცვლილებები, აი მაგალითად კრონის დაავადების დროს აუცილებელია ბიოფსია, ნაწლავური. მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და გისტოლოგიურად დადგინდება, თქვათ, ეგ დიაგნოზი და მკურნალობაც ცოტა სხვა კუთხით მიმდინარეობს. ამ შემთხვევაში თუ არაფერი დადგინდა, ჩვენ მივდივართ ჩვეულებრივად სიმპტომატიური მკურნალობით. კი ბატონო. ამ შემთხვევაში კრონზეც და გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომზეც მაინტერესებს, რამდენად ახასიათებთ სეზონურობა და მაგალითად აი ახლა ზაფხულში ამ სეზონზე რამდენად ასე ვთქვათ შესაძლებელია რომ გამწვავდეს ეს დაავადებები. Ну, радган ჩვენ არ არის გამორიცხული არცერთ შემთხვევაში, თქვათ, ინფექციის ფაქტორი. ინფექცია შეიძლება იყოს მაპროვოცირებული ფაქტორი. Ну, ზაფხულში ბუნებრივია, რომ ინფექციის შანსი უფრო დიდია. აქედან გამომდინარე, გამწვავების პროცენტი შეიძლება მოიმატოს. კი ბატონო. და საინტერესოა ახალციხეში რამდენად არის შესაძლებელი აი ამ მაგალითად გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომზე მკურნალობა, დიაგნოსტიკაც, მკურნალობაც, ისე რომ ჩვენ აღარ მოგვიწიოს ახალციხის სიკით წასვლა. პრინციპში შესაძლებელია, რატომც არა, ახლა კოლონოსკოპია ჩვეულებრივად კეთდება, ну რასაც ეხება ბიოფსიას და თქვათ ბიოფსიის საშუალება, ну მე მირჩევნია მაგალითად თბილისში, რომ ჩატარდეს ბარემ კი ბატონო, კომპლექსურად გაკეთდება ყველაფერი და ნაკლებად ირბენს პაციენტი წინდა უკან ასე ვთქვათ. კი ბატონო. და თქვენ თქვით, რომ განვითარება ქვეყნებში უფრო გავრცელებული არის, თუ შეიძლება განვითარებულ ქვეყნებში უფრო გავრცელებული არის. ბოლო პერიოდში აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე და მაინტერესებს ჩვენს რეგიონზე კი ახალციხეზე რამდენად არის ეს დაავადება, როგორც გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, ასევე კრონის დაავადებები რამდენად ასე ვთქვათ მასიურია და ხშირად არის მომართვიანობა და როგორ ფიქრობთ რატომ? Ну კრონის დაავადება მასიური და ხშირი ნამდვილად არ არის. სამწუხაროდ დიაგნოსტიკაც ხდება საკმაოდ გვიან, მაგრამ ეგეთ შემთხვევები იყო და მე მახსოვს ორი პაციენტი წლების განმავლობაში მეთვალყურეობის ქვეშ იყვნენ, გართულებული შემთხვევების მერე, ოპერაციული მკურნალობის ჩარევის მერე, მაგრამ მადლობა ღმერთს საკმაოდ ხანგრძლივად მიმდინარეობდა, დიდი რეციდივით, ანუ ვიცით რომ ქრონიკული ავადმყოფია, მაგრამ მუდმივი მკურნალობა შეიძლება. კი ბატონო. მეთვალყურეობის ქვეშ ჩვეულებრივად ღებულობდნენ თავის ულფასალაზინს და არიან. კი ბატონო. რასაც ეხება გაღიზიანებულ ნაწლავის სინდრომს, მე ვფიქრობ, რომ ეგ საკმაოდ ბევრია, მაგრამ დიაგნოზის დასმა ახლა ყველა როცა ცოტა უკეთ ხდება, ეგ არის ჩვენი ფსიქოლოგია ზოგადად ყველას. თავს იკავებენ მერე შემდგომი გამოკვლევებზე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, დიაგნოზს ვერ სვავთ, ეხლა თუ რამოდენიმე ჯერ არ მოვიდა და იმ სამ თვეში სამწუხაროდ, ну ჩემ პრაქტიკაში მაგალითად ეგრეა, რომ იშვიათია, რომ რამოდენიმე ჯერ შეგაწუხონ და მივიდეთ, თქვა, დიაგნოზის დასმამდე. დიახ, და ბოლო კითხვას დაგისვამთ, რას ურჩევდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, როგორ უნდა მითუმეტეს აი ამ სეზონზე, როგორ უნდა მოიქცნენ იმისათვის, რომ როგორც გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, ასევე კრომი, თუ თავიდან ვერ ავიცილებთ, მე მისი რაღაც ნაწილობრივი მაინც მოვახდინოთ მისი პრევენცია. პირველ რიგში მინდა, რომ მაყურებელმა იცოდეს
ეგრეთ წოდებული განგაშის სიმპტომები, ანუ რა შედის კუჭის მოქმედების სიხშირის შეცვლა, განავლის კონსისტენციის შეცვლა, დეფეკაციის აქტის რაღაცა დისკომფორტი, იმპერაციული კუჭის მოქმედება და რაც მნიშვნელოვანია, ნაწლავების არასრული დაცვლის შეგრძნება, ღამის ტკივილები მუცლის, ლორწოს გამოყოფა, მეტეორიზმი, ასე შემდეგ. თუ ორი მსგავსი სიმპტომი ერთდროულად ამჩნევს, აუცილებლად უნდა მივიდეს ექიმთან. აუცილებელია მათ კონსულტაციები, აუცილებელია მათ გამოკვლევები. რაც მალე დაიწყება, თლად უკეთესი პაციენტისთვის. ძალიან კარგი იქნება, თუ მორფოლოგიური ცვლილებები არ გამოჩნდება, ესე იგი დაიწყება გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის მკურნალობა, ჩვეულებრივად სიმპტომატიურად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისათვის, ქალბატონო ანაიტა, და გადაცემაში სტუმრობისათვის. მე კიდევ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ ჩვენ გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომზე საუბრობდით და რა თქმა უნდა რამდენიმე სიტყვით გვესაუბრა ქალბატონი ანაიტა კრომზეც, რომელიც ერთ-ერთი სეზონური დაავადებოდა ზაფხულშიც ჩვენს ხოლმე თავს და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ექიმი ინფექციონისტი, კლინიკა ჯანმრთელობის სახლის ექიმი ანაიტა დალოგიანი. დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დაგემშვიდობებით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში მომავალ ხუთშაბათში ვხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.